ისეც ძნელია აქ ცხოვრება მთაში. მით უმეტეს მარტო კაცი ძალიან ბევრი რამე ახლა აი გაჭირება უბრალოდ რაღაცა დაგჭირდა ხო ადამიანის ხელი უბრალოდ სიტყვა გჭირდება ვერაფერს ვერ გახდები ან თუდად გახდი მაგალითად ხო დახმარება გჭირდება რაღაცა მეზობლის არავით არის აი ბევრი რამე არა ისეთი რომ დაცლასთან მარტო ის კი არ არის რომ ხალხი მიდის ყველაფერი კულტურა და ყველაფერი რა ვიცი აი რა ისტორია ყველაფერი იკარგება რა აი ყველაფერი ну რამდენიმე ფაქტორია ახლა არის ფაქტორი მოხუცებულობის რომ ვეღარ მუშრომობენ აქ ცოტა მძიმე შრომაა და ახალგაზრდები ყველა შვილები წასული ყავს და იძულებული გახდენო თვითონაც წასულიყვნენ მეორე არის უბრალოდ ცხოვრების პირობები რა აი ახლა არის აი გზა ჯერჯერობით მაგრამ თავშოთ დეკემბერში რო ჩაიკეტება გზა ივნისამდე ჩაკეტილია. ახალგაზრდები კიდე იმის გულში რომ სამსახური ქონდეს, ბავშვები სკოლაში მიიყვანონ, ასწავლონ აი დღევანდელ პირობებით რაც სწავლა-განათლება რომ მიაღებინონ, ამიტომ იძულებულია ზოგი სახლის არა და ქირით მიდიან და ცხოვრობენ ზოგი თბილისში, ზოგი ჩვენ რაიონში და ის მოხუცების მერე იძულებულია თან წაიყვანონ იმათ. და ამიტომ დაიცალა სოფელი რა. წელს თუ მოხდებოდა ეს არ მეგონა რა. შარშანწინ 4 კომლი ვიყავით ისენიც ამის გულისთვის რომ აი მოხუცდნენ აი ის ოჯახი ვინც წავიდა ჩემზე 4 წლით 5 წლით უფროსები იყვნენ ზოგი მაგალითად შარშან ალბათ იყო მე ერთი ოჯახი კიდევ რო რაღაცა მოხდარიყო ზამთარში მაგალითად იძულებული გახდნენ წავიდნენ და მე უკვე ამ შემოზაფხულს გავიგე რომ მარტო კარჩებოდი იმ დღეს რატომღაც არ მეჯერა რომ ყველა მიდისოდაც არ ელჭებაო სოფელიო რაღაც ისეთი შეგრძნება მქონდა არ მეჯერა იმ დღეს მე რომ შუქი რო აღარცა და აღარ გენთო და ბოლი ვეღარცაიდან ვერ დავინახე ამ მოსული ვიმე არ ვიცი ისე ნერვულობდი რომ აი გაგიჟებას ვიყავი მოვდიოდი როგორ დავჭით მარტოკები ეს რა მოგვიდა რა გვეშველება ზამთარში რო თუდად გახდეს კაცი ან სახლის გარეთ სადმე იყოს გასული, მანამ ქვევიდან არავინ ამოვა. უნდა იყოს თოლში, უნდა დარჩეს, იქ თვითონ ვარ შეეძლო შემოსულა. ცუდად გავხდე, რანაირად მივიდე, ვეტმფრენი ჩემის გულისთვის მოვა, აქ დანარჩენი საშუალება არაფერი არ არის. ჯოჯოხეთს ვეძახი ზამთარში, აი ჯოჯო ზაფხულში არ მეჯავრება ქაურობა, კაია ზაფხულში. ზამთარში ვეძახი ჯოჯოხეთს. არ მინდა რომ გამოვიდე გავხედო რა რატომღაც მგონია რომ გამოვალ ვიღაცას დავინახავ გავიხედო მაგრამ გვიან მივხვდები რომ არავინ არ არის საერთოდ და ძალიან ცუდია მე იმის იმედი მაქვს რომ იქნებ ვიღაცა მოვიდეს რა ერთი კაციც რომ მოვიდეს ჩემთვის კარგია რა არ წავალ მაშინ და თუ ახლა ისე გაგრძელდა წლები 1 წელი 2 წელი რომ არავინ არ დაბრუნდა და მე ყოველ დღე და დღე მაკლდებო ხო თუ არავინ მობრუნდა ძალიან ძნელი რომ აქ ვიღა და სხვა იქნება თუ მოიქნება დარჩეს რა. ძალიან დიდი გულის ტკივილი დამრჩება რა ალბათ მით უმეტეს როშკა ახლა ულამაზესი სოფელია ხევსურეთში და ძალიან გულის ტკივილი ყველაფერია რა ეს მამული რა ვიცი შენი ბავშვობა სადაც გაიზარდე ის წინაპართა რაღაც საფლავები შეიძლება ვერც გამოხატო კაც მაგრამ ყველაფერი ალბათ დაგრჩება აქ რა. ხალხი რო აქ დამაგდეს რაღაცას კი არ უნდა ახდევინებდნენ აი ერთი შემთხვევა იყო შარშანწინ 3 ვიყავით მაშინ აქ 3 ოჯახი ვიყავით ტრაქტორით ამოწმინდა ვიღაცამ გზა დღესაც არ ვიცი ვისი იყო ის გამგეობის ამოწმენდილი იყო თუ ვისი ამოწმენდილი იყო არ ვიცი და ტრაქტორისო ფული შეუკრიბეთო ეხლა მე როგორ მივიდე იმ 80 წლის მოხუცებთან და პენსიონერებთან უთხრა რომ მომეცი რაღაცა ფული მომეცი რომ იმ ტრაქტორის მივცე აი ესეთი რაღაცებია გაგიტყდება გული რა საერთოდ რაღაცას მოთხოვ ყურად არავინ არ იღებს იმას ნეტა რასაც გვპირდებიან და გვეუბნებიან ის კეთდებოდეს თორე ეხლა ჩვენ უკან რაზე დავიხევთ აქ რო რამე გაკეთეს იმაზე უარს ვინმე იტყვის კაც შეშის მოტანა სჭირს აქ აი გაზი რომ მოვიდეს როშკაში აქ ის გაზი რო იქნება ხო და გათბობა იქნება და აი მაშინ შეიძლება დაბრუნდეს ხალხი და მოვიდეს იყვნენ ხალხმრავალი იყოს სოფელი ხალხი თუ არ ცხოვრობს აი პატარა ისაც აი როგორ არის ახლა შატილში რამდენი კვადრატული მეტრი წაიღეს სადაც ხალხი არ ცხოვრობს რაც ოიქ ალბათ უფრო თავისუფალია უპატრონო ადგილის დაპყრობა თავისუფალია რა ეს დაიცლება ეს ადგილები რა ახლა ადგილი კიდე ხალხის გარეშე რა ადგილია ისა და